მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას დისკუსია ლაივ-ტრეში. დღევანდელ გადაცემას ჟურნალისტი მე ნინო თოლორაია გავუძღვები. COVID-19 და ბავშვები, ეს არის ჩვენი დღევანდელი თემა, რომელზეც მშობლებთან ერთად ისაუბრებენ ბავშვები. ბავშვები მოგუყვებიან იმასაც, თუ რა იყო მათთვის ყველაზე რთული კარანტინის და თვითიზოლაციის პირობებში, რა მოენატრათ. ამას გარდა ჩაგვერთვება გადაცემაში ფსიქოლოგი, რომელიც ისაუბრებს სტრესზე, სტრესის მართვასა და იმაზე, როგორ შეიძლება პანდემიის პირობებში ბავშვებს გაუმარტივოთ ცხოვრება. პირველი ვინც ჩვენ გადაცემაში ჩაგვერთვება, ეს არის ერთ-ერთი მშობელი, ზუგდიდის მცხოვრები ნინო კემულარია. ნინო, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ დრო გამონახეთ და მონაწილეობთ ჩვენთან გადაცემაში. ბევრისთვის ეს იყო შოკი, ბევრისთვის ეს იყო სტრესი. თქვენ როგორ შეხვდით ამ მოცემულობას, ამ ახალ რეალობას, რომელშიც პრინციპში არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მთელ მსოფლიოს მოუწია ცხოვრება. ანუ თავიდანვე იყო ოდნავი გაურკვევლობა და იყო გარკვეული კითხვები, რატომ, რისთვის, როწემდე, ანუ ბავშვის მხრიდან. ჩვენ რა თქმა უნდა შევეცადეთ აგვიხსნა ეს ყველაფერი და ვფიქრობ, რომ ზოგადად ყოველთვის ჯობია ბავშვს სიმართლე მიაწოდა, უბრალოდ ეს სიმართლე უნდა იყოს მიწოდებული მისთვის გასაგებენაზე, შესაბამისად, როდესაც ავუხსენით ამის რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა მსოფლიოში რა სიტუაცია იყო, მან გაიგო, გაიაზრა და ძალიან ისეთნაირად დადებითად მოეკიდა ამ ყველაფერს და შესაბამისად დიდებივით დაიწყო აი ამ წესების დაცვა მანაც. თქვენ ამბობთ, რომ ბავშვს აუხსენით მისთვის გასაგებენაზე, რომ კორონავირუსის პირობებში უმჯობესი იყოს სახლში დარჩენა. თუმცა გარკვეულწილად ალბათ შეიძლება მობეზრდა, ხო, გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ ეს ერთი და იგივე ეს რუტინა ყოველდღიური, ხომ არ მოითხოვა გარეთ გასვლა, მეგობრებთან უკვე ცოცხალი კომუნიკაცია. ანუ იყო ეს მოთხოვნები და სურვილი მისგან? ხო, ანუ პირველი და ძალიან ისეთი გამოწვევა ჩვენთვის როგორც მშობლებისთვის იყო ზუსტად ეს ფაქტორი და ყველანაირად ბავშვისთვის ფსიქოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე ვზრუნავდით, იმიტომ რომ ეს თვითონ ეს მდგომარეობა იყო ცოტათი სტრესული. გამომდინარე აქედან თავიდანვე შევეცადეთ აი ამ 4 კედლის პირობებში შეგვექნა რაღაცნაირად ისეთი კომფორტული გარემო მისთვის, რომ ნაკლები სტრესი ყოფილიყო ბავშვისთვის სახლში დარჩენა. შესაბამისად წინა პლანზე წამოვწიეთ სხვადასხვა თუნდაც თამაშები, როგორც არის სამაგიდო თამაშები, მაგალითად ჭადრაკი, ნარდი, დომინო, კარტი, ანუ რომელიც არ იცოდა, შევასწავლეთ და ამ პროცესმა ძალიან ისეთნაირად დადებითად იმოქმედა. ასევე ძალიან ბევრს ხატავს ეს პერიოდი სულ ხატავს ხოლმე და საყვარელ წიგნებს ვკითხულობ, ძალიან ბევრი საინტერესო წიგნი გვაქვს და უფრო ღრმად გავეცანით მათ. შესაბამისად ამ ყველაფერმა ეს რუტინა გახადა უფრო საინტერესო და სახალისო. პლუს ამას, ანუ ძალიან ისეთნაირად დადებითად მინდა ხაზი გაუთვა იმ ფაქტს, რომ აი ონლაინ სწავლებას რაც შეეხება სკოლებთან დაკავშირებით ჩვენი პირველივე დღიდან ანუ ხაზგასმა მინდა იმის, რომ როგორც კი დაიწყო ეს პროცესი თვითონ ეს პლატფორმა წამოიწია წინ, ჩვენმა მასწავლებელმა მოახერხა ის, რომ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ პირველივე დღიდან ერთ-ერთი პირველები ვიყავით, ვინც აქტიურად ჩაერთო ამ პროცესში და დღემდე თითქმის ყოველ დღე გარდა უქმეებისა ჩვეულებრივად, ანუ სკოლაში ვერ დავდივართ, მაგრამ გვაქვს ის რეალობა, რომ ფაქტიურად ანის საყვარელი მასწავლებელი ახერხებს იმას, რომ მთელი კლასი არის თავმოყრილი გარკვეული პერიოდი ერთად. ანუ ამანაც ძალიან დიდი დადებითი გავლენა იქონია ამ თვითიზოლაციის პერიოდში. თავისთავად ეს არ იყო საკმარისი, ძალიან ხშირად წუწუნებს იმაზე, რომ უფრო მეტი დრო ჭირდება, უფრო აი რეალური ურთიერთობები უნდა უკვე. ეს რაღაცა კი არის ონლაინ სივრცე, სადაც თავს იყრიან და რაღაცნაირად ახერხებენ ერთმანეთთან შეხვედრას, მაგრამ უკვე ენატრება აი ეს ძველი დრო და ურთიერთობა ბავშვებთან. კი ბატონო, ნინო, თქვენ თუ ახერხებდით აი ჩვეულებრივ პანდემიის მიღმა, როცა ჩვეულებრივ ცხოვრობდით ყველანი და ჩვეულებრივ იყო ჩვენ ყოველდღიური დღის რუტინა, აი თქვენ შულთან ამდენ კომუნიკაციას თუ გქონდათ იმდენი დრო, რომ თქვათ ბავშვთან აი ესეთი სიხშირით გქონოდათ კომუნიკაცია, მათთან ერთად ჩაბმულიყავით სხვადასხვა თამაშობაში და ასე შემდეგ სხვა აქტივობაში. ანუ ზოგადად ჩვენ მშობლები ყოველთვის ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ვიყოთ ჩართულები და ბავშვთან ურთიერთობა იყოს ჩვენთან უფრო ისეთი სტაბილური, მრავალფეროვანი და ზოგადად გვაქვს ეს მიდგომა ბავშვთან მიმართებაში. სულ ვცდილობთ მიუხედავად იმისა, რომ
ზოგჯერ დრო არ იყო, თუნდაც აი ჩემი მაგალითიდან გამომდინარე, მე მაგალითად, როდესაც ნახე, რომ ბავშვს ჰქონდა დეფიციტი, სტაბილური სამსახურიდან წამოვედი, გამომდინარე იქედან, რომ ჰქონდა ისეთი ასაკი, რომ ჭირდებოდა მშობელთან ძალიან ურთიერთობა და ამიტომ გარკვეულწილად თქვი უარი რაღაცეებზე და შესაბამისად აი ამ ყველაფერმა უფრო ისეთნაირად დადებითად იმოქმედა ანიზე. ზოგადად პანდემიის პირობებში ტელევიზიით, პრესით, სააგენტოების ან სხვა მედია საშუალებებით ძალიან ბევრი ინფორმაცია ვრცელდებოდა კორონავირუსზე, ისევე ჩვენი სპეციალისტების პროგნოზები, მოწოდებები, რადიკალური მოწოდებები ამ სახში დავშენილიყავით. აი ბავშვს თქვენ რაღაც სიხშირით უსმენდით ამ ყველაფერს და ისმენდა თვითონ ბავშვი. როგორ ფილტრავდით, რომ დაგეცვათ ის ესეთი ამდენი ნეგატივისგან და ცოტა უფრო პოზიტივი, ბევრი პოზიტივი გენახავთ ამდენ ნეგატივში. თავიდან არა მარტო ბავშვები, დიდებიც ვიყავით გარკვეული სტრესის ქვეშ და ესეთ სტრესის ფონზე გვიწევდა ცხოვრება და გარკვეული პერიოდის შემდეგ მივხვდი, რომ აი ტელევიზორი და საინფორმაციოები ცოტათი უნდა შემეზღუდა და საერთოდ გავთიშე ტელევიზორი, აი დღეს, როდესაც რაღაცა მაინტერესებს, შევდივარ ინტერნეტში, ვეცნობი ინფორმაციას და სრულიად გავთიშე, ანუ იმდენად ნეგატივი მოდიოდა ტელევიზიებიდან, ძალიან ბევრი ცუდი ინფორმაცია ეს რეალობიდან გამომდინარე და შესაბამისად ამ მხრივ შევზღუდე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩემზეც მოქმედებდა, მე ბავშვზეც და ამიტომ რაღაცნაირად შეზღუდვა გავაწესეთ ამ მხრივ. ჯანდაცვის სპეციალისტები გვირჩევდნენ აი აუცილებელ წესებს, რაც უნდა დაგვეცა პანდემიის პირობებში, ეს ელემენტარული ხელების დაბანა, ხო? და ყველამ ერთად ვისწავლეთ, ასე ვთქვათ, არ ვიცი, ჭყარებში ჭყარებს გარეთ ხელების დაბანა. აი ბავშვს როგორ აუხსენდეთ ყველაფერი და მიიღო თუ არა ეს ყველაფერი დიდი ხალისით. ანუ მისთვის როგორი იყო ეს ყველაფერი ამ წესების გასაცდელი? ანუ ჩვენ როგორც გითხარით, აი ვცდილობთ რაღაცნაირად უფრო ბავშვისთვის გასაგებ ენაზე მივაწოდოთ ეს ყველაფერი და აი მაგალითისთვის შემიძლია მოვიყვანო ესეთი პატარა ექსპერიმენტი ჩავუტარეთ ბავშვს, როგორ უნდა დაიცვას თავი მიკრობებისგან, ესეთი პატარა ექსპერიმენტია, სადაც წყლის და ზეთის დახმარებით ვაკეთებთ ესეთ ექსპერიმენტს, ვიდეოებია ხშირად და ამის დახმარებით ვუჩვენებთ თუ როგორ საპნის დახმარებით ბაქტერიები როგორ უნდა მოიცილოს ხელიდან. ამან იმდენად დააინტერესა, ამის მერე განსაკუთრებით დაიწყო ძალიან ხშირად ხელის დაბანა და თვითონაც ძალიან იცავდა ამ წესებს. მადლობა ნინო, მადლობა ანი, იმისთვის რომ ჩვენ გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობა და გემშვიდობებით წარმატებებს გისურვებთ. გაიხაროთ, მადლობა თქვენ. მადლობა. ახლა ჩვენს გადაცემას კიდევ ერთი მშობელი უნდა შემოუერთდეს, სირინა ჯიქია თავის შვილთან ერთად, ანდრია კაკულიასთან ერთად. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ და ჩვენს გადაცემაში მონაწილეობთ. ირინა, თქვენთან მაქვს ესეთი კითხვა. პრინციპში სტანდარტული, რაც შეიძლება სულთანაც დავსვი, რა გაგიჭირდა და რა იყო თქვენთვის ყველაზე რთული კარანტინის და თვითიზოლაციის პირობებში? მაშინ როცა ჩვენ ყველანი დავრჩით სახლში, რეკომენდაცია იყო, რომ ნაკლებად გავსულიყავით მხოლოდ აუცილებელი საჭიროების შემთხვევაში გარეთ და მოკლედ დისტანცირება ქონოდა გარესამყაროსგან და ადამიანებისგან. რა იყო თქვენთვის ამ სახის პირობებში ყველაზე რთული? ყველაფერი ავხსენი, რომ კორონას გამო არ შეიძლებოდა სიარული სკოლაში, ბაღში, ეზოში ჩასვლა. მე დავიწყეთ სახლში რაღაცებს ვიგონებდით, ვცეკვავდით, ვერთობოდით, TikTok-ზე ვიღაცებს ედოთ ვიდეოები და ჩვენს ვიმეორებდით და ესე ვერთობოდით. მე დაბადების დღე ქონდა პატარას, ერთად გავაფორმეთ ყველაფერი, გავულამაზეთ დღე. და რაღაცებს ვიგონებდით ყოველ დღე და ვცდილობდით, რომ გაგვერთო თავი. დადებითად ვუყურებდით ყველაფერს. კარანტინში აღმოვაჩინე ხატვის უნარი. დავიწყე ხატვა. ცხოვრებაში პირველად დავხატე. რატო გაგიჩნდა? ძალიან მომეწონა, ისე გამიტაცა ხატვამ, რომ ყოველ დღე მაქვს ხატვის მუზა. ყველას ვურჩევ მშობლებს, რომ არ ინერვიულონ, დადებითად შეხედონ ყველაფერს, გაერთონ ბავშვებთან ერთად და იმხიარულონ. კარგი ირინა, მადლობა ძალიან დიდი, წარმატებებს გისურვებთ, კარგად იყავით. მადლობა თქვენ. კარგად. კარგად გრძანდებოდეთ.
გადაცემას ახლა შემოუერთდება მშობელი ნათესახოკია, რომელიც ასევე არის ასოციაცია გზამკვლევის თანამშრომელი. ეს ასოციაცია აუტისტური სპექტრის საშუალების მქონე ბავშვებთან მუშაობს. მადლობა ნათია გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩემი პირველი კითხვა იქნება ესეთი: ერთ დღესაც ყველას გვითხრეს, რომ სახლში უნდა დარჩენილიყავით, რომ ნაკლები კომუნიკაცია გქონოდა ადამიანებთან, თვითიზოლაციის პირობები უნდა დაგვეცვა. რა გააკეთეთ იმისთვის, რომ თქვათ ნაკლებად დამაზიანებელი ყოფილიყო ეს იგივე თქვენი შვილისთვის ეს ახალი მოცემულობა და პრინციპში როგორც მშობლისთვის, როგორც ადამიანისთვის თქვენთვისაც ახალი რეალობა იყო და ახალი გამოწვევა. მოგესალმებით ნინო, გეთანხმებით რომ ძალიან აქტიური ცხოვრებიდან ასე ვთქვათ დავპაუზდით და ეს ჩვენთვის ძალიან მეტად მტკივნეული აღმოჩნდა, როგორც აქტიური მშობლები, როგორც აქტიური დედა-შვილი, აი ფაქტიურად ყველაფერი გაჩერდა და ეს ჩემთვისაც და ამავდროულად გიგისთვის იყო მეტად მტკივნეული და რა ვიცი, მე მაქსიმალურად შევეცადე ყოველ შემთხვევაში, რომ მისთვის მაქსიმალურად ხელი შემეწყო, მეც უფრო მობილიზება გამეკეთებინა საკუთარი თავის, რომ ეს პერიოდი, ეს რთული პერიოდი რაღაცნაირად გაგვეტანა და ვფიქრობ, რომ მეტნაკლებად შევძელით, მაგრამ ძალიან დიდ დროში გაიწელა ეს ყველაფერი და ბუნებრივია ფსიქოლოგიური, ესე ვთქვათ, ზეწოლა და წნეხის ქვეშ ნამდვილად ვიყავით დედა-შვილი. და ვიმედოვნებ, რომ რაღაც გარკვეულ პერიოდში ეს ყველაფერი აღდგება და დაუბრუნდებით ჩვეულ რიტმს. ნათია, თქვენ ხართ ასოციაცია გზამკვლევის თანამშრომელი, ხომ გარდა იმისა, რომ ხართ მშობელი, ცენტრის დახურვის შემდეგ, დროებით დახურვის შემდეგ უკვე სახის პირობებში მოახერხეთ გიგისთან იმ აქტიობების გადმოტანა, რასაც ცენტრში ახორციელებთ, თქვა სხვა ბავშვებთან ერთად. დიახ, ნინო, მე როგორც აქტიური მშობელი თქვენ მიცნობთ და ამავდროულად ვარ ცენტრში, ცენტრის თანადამფუძნებელი და ამ ცენტრში მუშაობ როგორც თერაპევტად და ბუნებრივია ჩემი რესურსები მაქსიმალურად შევეცადე რომ გამომეყენებინა ჩემი შვილისთვის, რა თქმა უნდა, გამოვიყენეთ თავისი პერსონალური სივრცე, რაც აქვს, იგიც თქვენ იცით, რომ გიგის აქვს თავისი სივრცე და ასე შემდეგ და მე შევეცადე სხვადასხვა აქტივობებით რაღაც სიახლეების შემეტანა მის შემოქმედებაში არ გაჩერებულიყო ეს ყველაფერი და მაქსიმალურად ეს იზოლაციის პერიოდი ჩვენ საკეთილდღეოდ გამოვიყენეთ. როგორ აუხსენით ნათია გიგის, რომ სახლში უნდა დარჩენილიყავით გარკვეული პერიოდი? ახლა უკვე ნელ-ნელა მშვიდდება სიტუაცია და უკვე ძალიან ბევრი ადამიანი გარეთ გამოვიდა, სეირნობს და უკვე სხვადასხვა აქტივობებთან დაკავებული. თუმცა იმ პერიოდში, როცა ვიყავით ყველანი თვითიზოლაციაში, როგორ აუხსენით რომ მისთვის უნდა ყველასთვის უმჯობესი იყოს სახლში დარჩენა, ანუ როგორ მიიღო გიგინას ყველაფერი? დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა იყო ეს ჩემთვისაც, როდესაც გადავწყვიტე, რომ ყველაფერი მეთქვა მისთვის ეს რაც რეალურად ხდება მსოფლიოში და ასე შემდეგ, საკმაოდ რთული აღმოჩნდა ჩემთვის, როგორ შეიძლებოდა მისთვის გასაგებენაზე ნაკლებად მტკივნეულად ამეხსნა ეს ყველაფერი და გადავწყვიტე და ვიფიქრე, რომ ის არ არის პატარა, ის არის 15 წლის და მოდი ვეტყვის სიმართლეს, როგორც რეალურად ხდება დღეს და რა სიტუაციაც არის საქართველოში და ამავდროულად მსოფლიოში ეს არის პანდემია. ავუხსენი, რომ ამ ეტაპისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ სახლში დავრჩეთ. ამავდროულად მოუწოდებდა თვითონაც მე როგორ თქვენმა ჟურნალმაც სოციალურ ქსელმაც ნახა რომ გიგიმ დაახატა ასე შემდეგ და თავისი სლოგანი დარჩით სახლში ასე ვთქვათ დაახატა ნახატი და ასე შემდეგ მოკლედ თავიდან ძალიან მტკივნეული იყო მისთვის და ბუნებრივია რუტინულად გეკითხება კითხვებს გისვამს რომ როდის დამთავრდება დიდი ხანი გაგრძელდება 10 დღე 20 დღე თუ როგორ და როდესაც კითხვა არ გაქვს, პასუხი არ გაქვს კითხვაზე, ძალიან რთულია ეს მშობლისთვის არ გინდა რომ პირველ რიგში მოატყო და ასე შემდეგ. მაგრამ თავიდან შეეგუა, იმიტომ რომ რაღაც გარკვეულ პერიოდს ელოდებოდა გაივლის, მორჩება და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც გასტანა ერთი თვე, მეორე თვე მოყვა, უკვე მესამე თვე, უკვე რეალურად ძალიან რთული აღმოჩნდა და არც მიკვირს. იგივე ჩვენ შემთხვევაში, რიგითი ადამიანების შემთხვევაში ძალიან რთულად გადასატანი არის ეს
ამდენი თვის მანძილზე სახლში გაჩერება, მაგრამ მაინც მგონია რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღე და მას მე რეალურად აუხსენი სიტუაცია. გიგი ჩაერთო სხვადასხვა აქტივობებში ამ იზოლაციის პერიოდში სახელოსნოს შეუერთდა არაერთ აქტივობას, აღნიშნავ რომ 18 მაისს თქვენმა ლაივ პრესმაც გადაიღო და მოამზადა გიგიძეს სიუჟეტი, ასევე სხვა აქტივობების სახით, რაც ჩვენი რესურსით შესაძლებელი იყო ამ სივრციდან, ჩავერთეთ არაერთ ესე ვთქვათ აქტივობას და მგონია რომ რაღაცა პაუზა მაინც დიდი დოზით არ გქონია და გამოგვადგა ეს სივრცე ნამდვილად. მეთია, თქვენ როგორც სამკვლევის თანამშრომელი და თერაპევტი, სხვა მშობლებს ამ ცენტრის სხვა ბენეფიციარებს ასე ვთქვათ, თუ გაქვთ მათთან კომუნიკაცია და ასე ონლაინ დისტანციურად თუ ხსნიდით რა უნდა გაეკეთებინათ და რაღაც რჩევებს რომ იმ ბავშვების განვითარებას და რეაბილიტაციას ისე არ შეფერხებულიყო და არ დაპაუზებულიყო. დიახ, ნინო, რასაკვირველია, ჩვენ ყოველდღიური ურთიერთობა ცენტრის დამფუძნებლებს ერთმანეთთან გვაქვს, ჩვენ მშობლები ვართ, თქვენ მოგეხსენებათ და ჩვენთვის ეს ყოველდღიურობა, ურთიერთობა ერთმანეთთან, ესე ვთქვათ, კომუნიკაცია, გაზიარება და რა შეიძლება გაკეთდეს და ასე შემდეგ. ბუნებრივია, გვაქვს მშობლებთან კომუნიკაცია, რეკომენდაციის სახით ვაწვდით, ესე ვთქვათ, ვაძლევთ რეკომენდაციებს და ყველაზე მთავარი რეკომენდაცია არის როგორც მშობლის გამოცდილებიდან საუბრობ დამავდროულად როგორც თერაპევტი, ვფიქრობ რომ მშობელს ძალიან დიდი როლი აქვს და მგონია რომ ეს სახლის პირობებში რაღაცას კარგი კუთხითაც შეიძლება შევხედოთ, შეიძლება მშობელი და ბავშვის ურთიერთობა უფრო დათბეს, დამეგობრდეს და მე მგონი რომ რაღაც აღმოჩენებიც კი მოხდა ჩვენ ამ შემთხვევაში არაერთი მშობლისგან ვიცი რომ ძალიან დაიმეგობრა თავისი შვილი და რაღაცები ესე ვთქვათ ისწავლეს ამ ოჯახურ გარემოში. კი, ნათია, მოკლედ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ სახლის პირობებში უფრო რთული არის, ანუ ეს ბავშვები განსაკუთრებით საჭიროებენ სოციალიზაციას, მეტკომუნიკაციას და ურთიერთობას ადამიანებთან და კარანტინის და იზოლაციის პირობებში სახლში ჩაკეტილები აღმოჩნდა. ასეთ შემთხვევაში რამდენად მარტივი არ რთულია მართვა ბავშვების ვიდრე ცენტრში, სადაც აი ბინაში მცხოვრები ოჯახები, სადაც არიან და მხოლოდ ორ ოთახში უწევთ მათ ცხოვრება, თქვენ წარმოიდგინეთ როგორი რთულია, როდესაც ბავშვი ვერ გაგყავს გარეთ და ასე შემდეგ. მე კომუნიკაცია მაქვს თბილისში მცხოვრებ მშობლებთან და მათ ძალიან უჭირთ, ესე ვთქვათ, ბინის გარემოში გაჩერება. ძალიან რთულია, ჩვენ კიდე გვაქვს შესაძლებლობა სივრცე, ანუ ეზო და ასე შემდეგ სამეგრელოში. მე მაქვს კომუნიკაცია მშობლებთან და ამბობენ რომ უჭირთ ბუნებრივია და ვფიქრობ რომ აი როდესაც აღდგება ეს თერაპიული საათები ჩვენ აი დაწყება ის რაც მათ დაისწავლეს და ასე შემდეგ პროგრამებსაც ჩვენ მივყვებოდით გონია რომ გარკვეული პერიოდი მოგვიწევს რომ ყველაფერი თავიდან დავიწყოთ და ესე ვთქვათ მივყვეთ ამ საფეხურებს. ნათია, ხომ არ მოგწონთ რაიმე სახის რეკომენდაციები თქვა ცენტრის ამუშავების შემდეგ რა წესების დაცვა მოგიწევთ? იყო თქვენთან ასეთი კომუნიკაცია? ჩემთვის ამ ეტაპზე ცნობილი არ არის, როდის აღდგება უშუალოდ ცენტრები. ჩვენ ველოდებით აი თბილისში როგორც კი დაიწყება, ჩვენ ვისაც გვაქვს ურთიერთობა თანამშრომლობთ სხვა ცენტრებთან, მათი რეკომენდაციებით და ასე შემდეგ. ჩემთვის ცოტა წარმოუდგენელია, რომ ესე ვთქვათ, ამ პირბადეებით იგივე რეკომენდაციები რაც არის, რომ ამ კოვიდის თემაში უნდა დავიცვათ და ასე შემდეგ, ძალიან მიჭირს წარმოვიდგინე, რომ უშუალოდ პირისპირ გიზის ბავშვი შენი მოსწავლე თუ ასე შემდეგ ბენეფიციარი ძალიან რთულია მასთან ერთად პირბადით ჯდომა, შეიძლება მისთვის ეს გაურკვეველი ფაქტი იყოს და ბუნებრივია ცალსახად ეს მოსალოდნელია და ცოტა არ იყოს მიჭირს ამ ყველაფრის წარმოდგენა, როგორ შეიძლება ამ რეკომენდაციების დაცვით თერაპიული საათების მართვა. ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ჯერ არ ვიცით რა რეკომენდაციებს გასცემს ჯანდაცვის სამინისტრო. ველოდებით ჩვენც ალბათ ივნისის და პირველ რიცხვებში ალბათ დაახლოებით რაღაცა გარკვეული ინფორმაცია გვექნება თუ როგორ განვითარდება შემდეგ მოვლენები. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ნათია გადაცემაში მონაწილეობისთვის. გულისხმობთ ნათიას ახოკიას, მშობელს და ასოციაციას დამკვლევის თანადამფუძნებელს
თერაპევტის სპეციალისტ. მადლობა წარმატებისთვის. როგორი იყო პანდემიის პირობებში მოქალაქეთა და ბავშვების ცხოვრება, რამდენად იცავდნენ ისინი წესებს, რით ირთობდნენ თავს და დღეს უკვე როგორია მათი ყოველდღიურობა, როცა ქვეყანა საგანგებო მდგომარეობის რეჟიმში აღარ ცხოვრობს. ეს ყველაფერი შეიძლება ნახოთ და მოისმინოთ ჩვენ ზუგდიდის ქუჩებში მშობლები და ბავშვები გამოგიჩნდათ. პირველი რაც მივიღეთ იყო ძლიერი შოკი, როგორც მთელმა მსოფლიომ, ჩვენმა ოჯახმაც, მაგრამ გაგვიმართლა იმაში, რომ სოფელში ვიყავით და სოფელში ვცხოვრობთ ძირითადად. და ეზო გვქონდა დიდი რაღაც საგაზაფხულო საქმეები და ამით გადავიტანეთ. ვცდილობდით ბავშვებთან ერთად გვეთამაშა, რამე ახალი სათამაშო ისინი მოგვეგონებინა, რომ გამერთო ბავშვები და როგორმე ეს სტრესული გარემოსგან ამეშორებინა. კოვიდმა რაც გააკეთა, ეს არის ის, რომ შიში მაინც დაინერგა და ფსიქიკაზე მაინც აისახა. როცა დავდივართ ქუჩაში რაღაცა, ვცდილობთ რომ უცხოსთან მაინც და ეს ცუდია თუ კარგია, არ ვიცი. მე მგონი უფრო ცუდია, რომ გეშინია ადამიანის გვერდით ახლოს გავლა. მომენატრა ჩემ კლასელები, რადგან მათთან კარგად თამაშობთ შესვენებებზე. როდესაც მშობელთა კრებებია გარეთ ვართ და ყველა ერთად თამაშობთ შესვენებებზეც, მაგრამ შესვენებებზე გარეთ არ გავდივართ ხოლმე. ეხლა სახში რას აკეთებდი ძირითადად რითი ერთობოდი? ლეგოებს და ფაზლებს ვაწყობდი. ონლაინ გაკვეთილებში ამხელებთან პირად კონტაქტით ვარ კონტაქტობთ. ვერც მასწავლებელთან ვართ ისე ახლოს, რომ ბევრი კითხვა დაგვიხრათ და ვერ ვასწრებთ იმდენ რაღაცას გამოკითხვას, რასაც სკოლაში ვასწრებდით. თითოეულ ბავშვს უფრო მეტ ყურადღებას გვითმობდა მასწავლებელი. ახლა კი 20 წუთიანი უნდა იყოს გაკვეთილი და ამდენს ვერ ვასწრებთ. არა, სკოლა არ მომენატრა. რატო არ მოგენატრა? იმიტომ რომ სულ ადრე მაქვს სადგომი და მე მეზარება. და სახში როცა მინდა მაშინ ვდგები და დედა მაშინ მოსწავლის. ეხა უფრო სტრესია, უბრალოდ მაინც გამოდიხარ, იმიტომ რომ გინდა გახვიდე, გარეთ იყო, ანუ ბავშვები ცოტა გაერთნენ, რაღაც გარემო შეიცვალონ, თორემ შიში ეხა უფრო მაქვს ვიდრე მაშინ. იმიტომ რომ ეხა უფრო არ ვარ მგონია დაცული, იმიტომ რომ ამდენი ხალხი პირბადით არც ერთი არ ვართ. კი ბატონო, იქ რაღაცა ხელი დავიბანე, მივედი, ეხა ხო არ დავიბანე. აგერ ვზივარ, იქნებ იჯდა ის ვიღაცა რითი ვარ დაცული, არც არა. ერთი პლუსი ყველა ესე აღნიშნავს, რომ ის იყო, რომ ბავშვებთან მეტ დროს ატარებენ მშობლები. როგორ გამოიხატა ეს აქტიურობა, რას აკეთებდით ერთად, როგორ საინტერესოდ როგორ. ძალიან ბევრი დრო გავატარეთ, TikTok-ებით ვერთობოდით, მაგალითად გავიხსენეთ ძველი თამაშები, როგორ თქვა, ბელკა, ჩემს დროს. კლასობანა ხო, ნინი? ხო, აი ეს ვითამაშეთ, ჩაჭროვანა ვითამაშეთ. ნუ ესეთი რაღაცეები. ონლაინ გაკვეთილები რთული იყო ჩემთვის და ჯობია რომ სკოლაში ვიარო ჩემი აზრით. რთული რატო იყო ონლაინ გაკვეთილები? უფრო მასწავლებელი უფრო კარგად ხსნის გაკვეთილს და კარგად ვიგებ ყველაფერს. როცა გაკვეთილზე ვარ და ეხლა ვერა. და მეგობრები თუ მოგენატრა მათთან თამაში? მეგობრები დიახ. ნუ მე ეხლა სოფელში ვცხოვრობ და ხანდახან ნახულობ მათ. და არ მიჭირს მათი ნახვა, მაგრამ თამაშთან დაკავშირებით ვერა. ანუ ვერ მივდივარ მათთან სახლში და ხო, ამ კორონის გამო? დიახ. სახლში ვერაფერს ვერ თამაშობდი. არც ბავშვები არ იყვნენ გარეთ სათამაშოდ. რატო ანუ არ მოდიოდნენ შენ ვერც შენ მიდიოდი მათთან? ხო, ვერ მივდიოდი, ხა ესეთი სიტუაცია როარს. რა ვიცი, მეტყოდნენ მე არ შეიძლება შემოსვლა. რამე ვირუსი არ ქონდეს. და სახში რას აკეთებდი ხა ის მითხარი გარდა ონლაინ სწავლებისა? რა ვიცი, დედაჩემთან ხატავდი ერთად, რაღაცებს თამაშობდით. რას მაგალითად? ჭადრაკი, ლოტო და რაღაცები.
ეს გადაცემა შემოერთდა ფსიქოლოგი კეთევან კობალაძე. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ დრო გამონახეთ და გვერდებით გადაცემაში. ზოგადად COVID-19-ის მხრივ დღეს ჩვენს ქვეყანაში შედარებით უკეთესი სიტუაციაა, ვიდრე თუნდაც 2 თვის წინ, 3 თვის წინ. თავდაპირველად იყო გაცილებით მეტი შიში, რაღაც გაურკვევლობის მოლოდინი, პროგნოზების სხვადასხვა, რომლის შესახებაც მშობლები ბავშვებთან ერთად ყოველდღიურად ძალიან მესიჯებს და გზავნილებს ისმენდნენ. თუმცა იმ კონტექსტში რომ უნდა დარჩენილ იყვნენ სახლში, უფრო თვითიზოლაციისკენ მიემართათ, ნაკლები კონტაქტი გარე სამყაროსთან და ეს ყველაფერი, როგორც თქვენამდე ჩვენ მშობლებს და ბავშვებს ვესაუბრეთ, ძალიან ცუდად დაისახა, ერთგვარ დაიწვნენ ისინი ამ ყველაფრის გამო. თქვენი დაკვირვებით, როგორ აისახა COVID-19, როგორ დააზიანა ბავშვთა ფსიქიკა, ყველაზე მოწყვლადი და სუსტი ფსიქიკა აქვს ბავშვებს და შესაბამისად გავლენაც ალბათ მათზე მეტი იქნება. დავარაუდოთ, თქვენი დაკვირვება როგორია? ესეთი კატასტროფულად არ არის მდგომარეობა და არის სრულიად ინდივიდუალური დაუშვათ, რა თქმა უნდა არსებობენ ბავშვები, რომლებიც დაუშვათ უფრო მეტად თქვათ დაზიანდნენ, დაიძაბენ, რაღაც გაუჭირდათ, მაგრამ ძირითადი უმრავლესობა მაინც ადაპტირდა, იმიტომ რომ ჩვენ ბავშვებზე ვსაუბრობთ და აქ უბრალოდ ერთი რამეა კიდე გასათვალისწინებელი ყველას მოეხსენება, რომ ეს ბავშვობა, ასე ვთქვათ, დიდი ასაკია, ბევრ წელს მოიცავს, იურიდიულად და კონსტიტუციურად საერთოდ 18 წლამდე ბავშვად ითვლება, მაგრამ უფრო პატარა ბავშვებზე თუ ვისაუბრებთ, ისინი გაცილებით უფრო ადვილად ადაპტირებადი არიან, ოღონდ ეს აუცილებლად ერთმნიშვნელოვნად დამოკიდებულია მშობლებზე და აღმზრდელებზე, მეურვეობებზე, იმ ადამიანებზე, ვისთან ერთადაც ისინი აღმოჩნდნენ დაუშვათ კარანტინში ერთ სივრცეში უფრო მეტი დროით, ვიდრე მანამდე იყვნენ ხოლმე. და მერწმუნეთ ეს ცნობილი ფაქტია ადასტურებს ამას ყველა ფსიქოლოგი, ყველა კვლევა, რომ ბავშვზე ერთ-ერთზე აისახება მშობლის დამოკიდებულება. თუ მშობლები ძალიან შფოთავდნენ, ძალიან განიცდიდნენ, ძალიან დიდ ინფორმაციულ ნაკადს უშვებდნენ ოჯახში და მერე სულ ამაზე საუბარი იყო, ამაზე განხილვები იყო, ის ოჯახები, ის მშობლები და მათი შვილები სავარაუდოდ უფრო მეტად დაზარალდნენ აი ამ ინფორმაციული ნაკადით, აი ამ დაძაბული სიტუაციით, მით უმეტეს პირველ ხანებში, მაგრამ ის სიტუაცია, ის ოჯახური გარემო, სადაც ასე თქვა, ცდილობდნენ, რომ უფრო მშვიდად მიეღოთ ეს ყველაფერი, იქ ბავშვებიც უფრო ადაპტირდნენ, უფრო შეეგუენ და თან რაც თავარი ახლა შედარებით პატარებზე თუ ვისაუბრებთ, იმათ სავარაუდოდ კიდეც გაეხარდათ მშობლებთან ურთიერთობის დეფიციტი აქვს ხოლმე ბავშვებს, ძალიან გავრცელებულია თქვა ძიძების ინსტიტუტი და ასე შემდეგ და აი მშობელთან კონტაქტი რომ ამ რაოდენობით მიიღეს, რომელსაც ადრე ვერ იღებდნენ, ეს პლუსად შეიძლება ჩავთვალოთ და ძალიან კარგად გამოიყენებდნენ ამას სათავისოდ ბავშვები, იმიტომ რომ ისინი ინტუიციურად, სხეულებრივად ყველანაირად გრძნობენ მშობლების დამოკიდებულებას და თუ მშობელი მუდმივად მასთან ერთად არის, ეს მისთვის პირიქით სასიკეთოც არის და ასევე მინდა მშობლებს უთხრა, რომ ის მშობლები, რომლებიც მეტ დროს უთმობდნენ, კარგად გაიცნეს სავარაუდოდ თავიანთი შვილები, უფრო უკეთესად ყოველ შემთხვევაში ვიდრე მანამდე, რაც ჩემთვის როგორც ფსიქოლოგისთვის რაღაცა ნიშნით კარგიც არის, იმიტომ რომ ხშირი მაქვს ესეთი დაკვირვება, რომ როდესაც მშობლები ფაქტობრივად არ იცნობენ, არ სცალიათ თავიანთი შვილების გასაცნობად და მთელი პრობლემები მე თუ მკითხავთ, ძირითადი პრობლემების ნაწილი აქედან მოდის და ზოგადად ანუ პრობლემები სულ აქვთ ადამიანებს, გვაქვს ადამიანებს ცხოვრებაში და თუ ამას ესე შევხედავთ, რომ ეს კიდევ ერთ-ერთი მორიგი პრობლემა იყო, ასე დავანახებთ ბავშვებს, მერწმუნეთ, რომ რაღაცა ძალიან დიდ იმაში არ ჩავარდებიან და ეხლა ჩვენ ახლა დღეს როცა ვსაუბრობთ, უკვე რაღაცნაირად გადავლილი სიტუაცია ხომ, თავშეთ ხვალიდან მაგალითად
შიშს და საქალაქო ტრანსპორტები იხსნება карантინი და ეს საგანგებო მდგომარეობა და რაღაცები ხომ უკვე მოიხსნა და ასე ვთქვათ ამ ვირუსის ცოტა გამოუცნობენ შეუსწავლელია შესაბამისად პროგნოზის გაკეთება რომ ხვალ შეიძლება ისევ იგივე სიტუაციაში აღმოჩნდეს ცოტა რთულია ხო თან მიუთმიდეს რომ ვთქვათ მეორე მესამე ტალღასაც აანონსებენ და შესაბამისად შეიძლება რაღაცა ცოტა თავდაცვის ან პრევენციის ღონისძიებები საჭირო იყოს ან ბევრი რამ ვისწავლოთ უკვე ამ გამოცდილებიდან გეთანხმებით სრულიად რომ ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ წესით და რაც არ უნდა მეორე და მესამე ტალღა იყოს და თან აქვე მინდა ვთქვა რომ ჩვენ თვალწინა თქვათ აი ამ 2-3 თვის განმავლობაში ძალიან ბევრი პროგნოზი არ გამართლდა ხო და მოდით ახლა ესეთი განწყობით შევხედოთ რომ სინამდვილეში დაბეჯითებით ძალიან ზუსტად ჩვენ ადამიანებმა არ ვიცით რა იქნება, რა ტალღა იქნება, ზოგჯერ თქვენს რომ მეორე ტალღა თქვათ უფრო ძლიერი, შემდეგ აღმოჩნდა რომ თურმე შესაძლებელია რომ ეს მეორე ტალღა პირიქით უფრო მსუბუქი იყოს, თანამასობაში მეცნიერები ძალიან აქტიურად მუშაობენ ვაქცინაზე, პრეპარატები გამოიცდება და ანუ წინ მიიწევს მეცნიერული სამედიცინო ცოდნა და ნამდვილად მე პირადად მგონია რომ აი ამ სიძლიერის და ესეთი მასშტაბის და ასეთი ღონისძიებების გატარება სავარაუდოდ არ გახდება საჭირო, მაგრამ რომ თუ გახდება ჩვენ უფროსებმა ეს უნდა გამოვიყენოთ ბავშვებთან ურთიერთობის დროს, რომ აი ჩვენ ხო უკვე ვისწავლეთ ქცევის წესები, ჩვენ ვისწავლეთ თავის დაცვა, არ ვიცი, ელემენტარულად ხელების დაბანა რო საჭიროა და დისტანციის დაცვა და ძალიან ჩახუტება და დაცემინებაც კი გვასწავლეს, ხო, როგორ არის უფრო ეთიკური და უფრო უსაფრთხო. თუ ეს მოგიძია თქვათ სხვა ხალხთან ერთად მე ბავშვების მშობლებს მინდა უთხრა რომ აი ეს ასეთი მიმართვები ბავშვებთან რომ აი ჩვენ რომ სახში ვისხედით ხომ აი რამდენი წიგნი წავიკითხეთ რამდენი კარგი ამბავი გავიგეთ მოვისმინეთ რამდენი რამე დავხატეთ და ეხლა თქვათ გავდივართ და შეიძლება ეს შეს მეგობარს მეზობელს სხვა ბავშვებს გაუზიარო და თუ საჭირო გახდა და კიდევ სახში აღმოჩნდით ხო კიდევ უფრო მეც ვისწავლით კიდევ ხელახლა დავხატავთ მაგრამ რაც მთავარია დაუჯერებთ უფროსებს აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ხოლმე ბავშვის ასაკი როცა ბავშვს ესაუბრებით მით უმეტეს რაიმე მისთვის უცხო თემაზე რაღაცა თქვათ პრობლემურ თუ რაღაც ისეთ საკითხზე რომელზეც აქამდე მას თავშოთ არაფერი არ მოусმენია რომ არ გადავაჭარბოთ ინფორმაციის მიწოდებაში. აი ძალიან შევაშინოთ რომ რაიმე ხიფათში, თქვა თუ ჩვენ არ ვიქნებით, რაიმე ხიფათში არ აღმოჩნდეს, მერწმუნეთ რომ ეს არ არის საჭირო. თუ გადავაჭარბებთ ინფორმაციას, შეიძლება ისე დავაშინოთ ბავშვი, რომ შემდგომ აი ამ შიშიდან გამოსაყვანი გაგვიხდეს და თქვათ უკიდურეს შემთხვევაში საერთოდ სახელიდან გასვლაზე თქვას უარიან სხვა ადამიანებთან ურთიერთობაზე, რაც მე როგორც ფსიქოლოგს მიმაჩნია, რომ გაცილებით უფრო გამაზიანებელი შეიძლება აღმოჩნდეს. ზუსტად თქვენს თემას გავაგრძელებ, ალბათ კონკრეტულად ჩვენ გამოვკითხეთ ქუჩაში მშობლებისგან, მათგან ესეთი მოვისმინეთ და ზოგადად მესმის მშობლების ნაწილისგან ესეთი რომ შოკი, სტრესი, ან ჩვენ მივიღეთ სტრესი მშობლებმაც და ამ შოკიდან დღემდე ვერ გამოვედით და აღარ გვინდა უკვე ამ კორონაზე საუბარი. ასევე მე მოპირადად მომისმენია რამდენიმე მშობლისგან ესეთი მოსაზრება, რომ საერთოდ არ არის საჭირო ბავშვს ჰქონდეს ინფორმაცია განსაკუთრებით უფრო მცირე წლოვანებზე ვსაუბრობ, ინფორმაცია კორონავირუსთან დაკავშირებით და იმ ლეტალურ შედეგებზე, რაც ზოგადად მსოფლიოში ხდება. არის თუ არა საჭირო და როგორ შეიძლება ეს მივაწოდოთ ისე, რომ მომყინულო იყოს მასზე და გარკვეული აქაც ფსიქიკა არ დაუზიანოს, ანუ მშობელმა როგორ უნდა მოახერხოს ეს ყველაფერი. აუცილებლად ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ ბავშვს ასაკის შესაბამისად. ანუ მშობლის მთავარი პასუხისმგებლობაა, რომ მან იცოდეს კარგად, რომ მისი შვილი რამხელა ლუკმას გადაყლაპავს. ანუ აი ხო მარტივია, რომ არც ერთი მშობელი ისეთ დიდ ლუკმას არ ჩატენის უკაცრავად ბავშვს პირში, რომ იმ ლუკმამ დაახჩოს. ჩათვალეთ ასევეა ინფორმაციაზე, ასევეა ფსიქოლოგიურ გარემოზეც, რომ ზუსტად უნდა იცოდეს მშობელმა, რომ რამხელა ლუკმის გადამყლაპავია მისი შვილი და მხოლოდ ამ ხელა ლუკმა მიაწოდოს და არავითარ შემთხვევაში
უფრო მასზე დიდი. სრულიად რომ იზოლაციაში ვერ მოვაყოლებთ ბავშვებს და აუცილებლად სადმე რაღაცას ყურს მოკრავს, ეს ფაქტია და ამიტომ მე მიმაჩნია, რომ მაინც ჯობია, რომ მშობლისგან, ანუ მშობელი ბავშვისთვის არის მთელი სამყარო, არ ვიცი, ღმერთია და მისგან ჯობს რომ გაიგოს, მას უფრო უჯერებს, ის მისთვის უფრო საიმედოა, მისთვის უსაფრთხოა, შფოთვის მომხსნელია, როცა მშობელი ესაუბრება, ვიდრე ფსიქოლოგი, ვინც გნებავთ სადღაც ტელევიზიიდან თუ რაღაცე, მწოდნე და თუ ბიძია, მერწმუნეთ ჯობს მშობლისგან იცოდეს და ამითი იქნება უფრო დაცული. ის თქვენთან თქვენ ნაწილად იგრძნობს თავს, რომ მას მის გამოჩენაზე რამეს კი არ ჩურჩულებენ, ან კი არ თიშავენ, ან რაღაცა. ჩვეულებრივ ღებულობენ, ის ჩართულია სიტუაციაში, დაცულია ამითი, უსაფრთხოდ გრძნობს თავს, რომ აი ამ ოჯახის წევრია, აი ამ გარემოს წევრია, ისიც ადამიანია და თუ მისი ოჯახის წევრები მშვიდად არიან, ისიც მშვიდად არის და თუ შფოთავენ, თუ სტრესში მოიყოლეს თავი, მერწმუნეთ, რომ ბავშვიც ასე იქნება. და კიდე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ აი ეს ასე მგონია, მე ასე ვხედავ, რომ ძალიან ესე ვთქვათ გადავაჭარბეთ სულ სტრესის საუბარი, იმიტომ რომ ისედაც ცხოვრებაში უამრავი სტრესი ქონია და ეს ხაზგასმულად, რომ დედა სტრესი, დედა ხომ არ ვაკეთებთ, მაგრამ აი ამ რაღაც არაორდინალურმა სიტუაციამ ამ კორონასთან დაკავშირებით ხა ყველას ვეთანხმები, ძალიან არაორდინალურია. ეს მოიტანა, რომ გავაძლიერეთ მხოლოდ უარყოფითი ინფორმაცია, მხოლოდ იმაზე ვსაუბრობთ, რომ დედა სტრესში ვართ, დედა რა დღეში ვართ, არ ვიცით რა იქნება. და ესეთი რამე მინდა ვთქვა, რომ სინამდვილეში ჩვენ ადამიანები ვართ და ისედაც არ ვიცით რა იქნება, ხო? ერთადერთი ასე ვთქვათ, ჩვენ ზემოთ რაღაც ძალა ღმერთმა, ვისაც როგორ სურს იმანიცის რა იქნება მომავალში. და არაფერი ამაში არაჩვეულებრივი არ არის. ეხლა ხომ არ გავიგეთ, რომ ჩვენ ზუსტად არ ვიცით რა იქნება რამოდენიმე ხნის მერე, ხო? ხალბატონო ქეთევან, ეს ნეგატივი, როგორ ფიქრობთ, ანუ უფრო მეტი აქცენტი რატო კეთდება ამ უარყოფითზე და რაღაცები პოზიტიურის დანახვა უფრო გვიჭირს ასეთ სიტუაციაში, რა მოხდა რეალურად, როგორ ვთქვათ? დიახ, არა, ეხლა როგორ გითხრათ, ვინმეს ბრალი ალბათ აქ დანაშაული კი არ არის, ეს გარემო მართლაც ესე იყო და მთელ მსოფლიოში ასე იყო, ყველას ყავს ახლობლები სხვადასხვა ქვეყნებში, ვეკონტაქტებით და ზუსტად იქაც ისე არის, ხო, ძალიან დაიძაფრა ხალხის სიტუაცია და სულ ნეგატიური გარემო შეიქმნა და ჩვენც ნეგატიური ინფორმაციის იმაში აღმოჩნდით, მაგრამ ეხლა თანდათან უკვე უნდა გამოვიდეთ, არა მხოლოდ კარი გავაღეთ და ასე ვთქვათ, მაღაზიებში და მოლებში დავიწყეთ სიარული, არამედ ფსიქიკაც უნდა გამოვიყვანოთ აი ამ ნეგატიური და კარანტინული მდგომარეობიდან და ჩვეულებრივ ყოფით ნეგატივებს, ისედაც დაგვაბრუნებს ცხოვრება და ასე ვთქვათ, აი ამ ვირუსის და კოვიდის გარდა სამწუხაროდ კიდევ შეგვხვდება ნეგატივები და ჩვენ ხო გვაქვს ამ ნეგატივებთან გამკლავების ჩვენი შინაგანი რაღაც მიდგომები, რესურსები, ხო, ცხოვრებაში ხო ვმკლავდებით ხშირად ასეთ ნეგატიურ ინფორმაციას თუ რაღაც ფაქტობრივ გარემოებებს. ვესაუბრეთ და მათ თქვეს, მათ მითხრეს, რომ განსაკუთრებით არ მოეწონათ ამ კარანტინის და სახლში ყოფნის პირობებში ონლაინ გაკვეთილები, რომ ეს იყო მათთვის ერთგვარი სტრესი, რომ პირდაპირი კომუნიკაცია არ ჰქონდათ პედაგოგებთან, ბავშვებს, ანუ მასწავლებელი გაკვეთილებს ბევრად მეტ დროს ვითმობდა, ახლა უკვე 20 წუთიანია გაკვეთილები და იმდენ დროს ვეღარ ანაწილებს ჩვენზეო და ასევე მოენატრათ მეგობრები. ანუ ეს იყო დიახ, რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა ესეა და ეს არის ძალიან ნორმალური, აი სიტუაციის შესაბამისი მათი ანალიზი, ძალიან სწორად ამბობენ ამას, რასაც ამბობენ და დიახაც ასეა, მაგრამ აქაც შეგვიძლია ესე მივაწოდოთ სიტყვოთი სიყვარულით, ცოტა იუმორით, რომ დედა რა კარგია აღმოჩნდა, რომ თურმე მასწავლებლები გვიყვარს,
თურმე მოგუნატრებია სკოლა, იმიტომ რომ მანამდე მერწმუნეთ შეიძლება თქვენაც ჩაგიტარებიათ კვლევა, მაგრამ მე ბევრს შეხვედრი ვარ სკოლებში, დიდად რომ არ ასე ვთქვათ გიждდებოდნენ არც მასწავლებლებზე, არც სკოლის გარემოზე, არ ერთი სული ქონდათ რომ გაეცდინათ და ასე შემდეგ და ახლა აღმოჩნდა რომ დედა თურმე როგორ გვიყვარს, როგორ გვენატრება, ის მერხიც კი გვენატრება. თქვენ წარმოიდგინეთ, მასწავლებლებმაც კითხოს, რომ ოღონდ სკოლა დაიწყოსო, ჩვეულებრივიო და არც დამატებით გაკვეთილზე ვიწუწუნებო, არც დარჩენაზეო, არც არაფერზე, ოღონდ გაკვეთილი ჩამატარებინა ჩვეულებრივ კლასშიო. მასწავლებლებისგან ხშირად მომისმენი ამ დღეებში ეს ამბავი. ხვდებით, ხო რისი თქმა მინდა? ანუ აქაც პოზიტივი შეიძლება დავინახოთ, შეიძლება კი არა, ნამდვილად ასეა, ბავშვებსაც უთხრათ, რომ აი ხედავთ რა კარგი ყოფილა, ხომ? სანამ რაღაცა არ დაგვაკლდება, რაღაცა არ განსხვავებული არ აღმოჩნდება, ჩვენ თვითონ სულ ერთ ხაზოვნად, ერთ მნიშვნელოვნად უყურებთ ხოლმე მოვლენებს და ეხლა აღმოჩნდა, რომ რამდენი წახნაგი, რამდენი მრავალფეროვანი ხედვა შეიძლება ბავშვს განუვითაროთ, ჩამოვაყალიბოთ, სულ განსხვავებული კუთხით შევახედოთ. მთელი დღის განმავლობაში შეგვეძლო ფანჯარასთან მიგვეყვანა და ფანჯრიდან ერთად გვეყურებინა რაღაცა ამბებისთვის და მოვლენებისთვის, აი გაზაფხული როგორ მოვიდა ჩვენს ფანჯრებთან, როდესაც თქვა გაისათ შარშან ეს არ გვიკეთებია ისე თავისით მოვიდა წავიდა ჩვენ საქმეებს ვაკეთებდით, ხო? ანუ მართლაც ბევრი პოზიტიური ყოველგვარი ხა ხუმრობის და იუმორის გარეშე შეგვიძლია რომ დავინახოთ ნამდვილად, იმიტომ რომ ნეგატიური უკვე დავინახეთ. დიდი მადლობა ქალბატონო ქეთევან იმისთვის, რომ დრო გამონახეთ და გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ. დღეისათვის სულ ეს იყო ჩვენი გადაცემა დასრულდა, საუბრობდით COVID-19-სა და ბავშვებზე, იმ გამოწვევებზე, გამოცდილებაზე პრინციპში, რომელიც COVID-19-თან ერთად ცხოვრების პირობებში მივიღეთ ყველამ ერთად, მშობლებმა, ბავშვებმა, სხვა სფეროს ადამიანებმა. მე უკეთესი სიმეტრით გემშვიდობები, დიდი მადლობა რომ გიყურებთ.